მოგესალმებით, ეს არის ბიზნეს მედია ლანჩი და დღეს არაფორმალურ გარემოში ვეცდებით გავშალოთ ისეთი თემა, როგორიც არის სახელმწიფო შესყიდვები და ამაში დამეხმარებიან ჩემი სტუმრები, რომლებიც ახლა ჩვენთან ერთად იმყოფებიან. ანა საბახტარიშვილი, ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი, ბატონი პაატა ტრაპაიძე, კომპანია კავკასუს როუზდ პროექტის დამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი და ასევე ბადრი ნიაური, იურიდიული ფირმა ნიაური და კომპანიის დირექტორი. მინდა ვთქვა ისიც, რომ ჩვენი ძალიან დიდი სურვილი იყო ამ რუბრიკაში, ბიზნეს მედია ლანჩში, მიეღო მონაწილეობა სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს, თუმცა რამდენიმე შეთავაზების მიუხედავად, ისინი დღეს აქ არ გვესწრებიან, რაც ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ბევრი საკითხი წამოიჭრება, რაზეც მათი პასუხის მოსმენა საინტერესო იქნებოდა. კარგით, მოკლედ დავიწყოთ. როგორც ვიცით, ეს ქართული სატენდერო სისტემა აღიარებულია ერთ-ერთ გამჭვირვალე სისტემად, თუმცა მუდმივად გვესმის კრიტიკული შეფასებები, მათ შორის ელჩების მხრიდან, ზუსტად მედია ლანჩის ფორმატში იყო ავსტრიისა და იტალიის ელჩებმა თქვეს, რომ პრობლემებია ქართულ სატენდერო სისტემაში. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა არის ყველაზე სუსტი რგოლი აი ამ სისტემაში? ბატონ პატა, თქვენგან დავიწყოთ, რადგან ძალიან დიდი ხნის გამოცდილება გაქვთ ამ მიმართულებით. ჩვენ საბჭოთა კავშირში დავანგრიეთ, მაგრამ არ დავანგრიეთ ერთი ცნება. ბრეჟნევი ამბობდა, გავიხსენებ იმ პერიოდს, ჩვენი ეკონომიკა არის სწრაფი, ხარისხიანი და იაფიო. ეს სამი ცნება აბსოლუტურად შეუთავსებელია საბაზრო ეკონომიკაში. სწრაფი, ხარისხიანი, მე მიყვარს ოპტიმალური ფასით და არა იაფი. თუმცა დღეს სახელმწიფო ტენდერებში ზუსტად დაბალ ფასზე არის აქცენტირებული. დაბალი ფასი და დაბალი ხარისხი. არ შეიძლება, რომ წყლის შესყიდვა, ღვინის შესყიდვა, ბენზინის შესყიდვა, ან დიზელის შესყიდვა და გზის შესყიდვა ერთი პრინციპით მიდიოდეს. გზა არის ხანძლივი მოხმარების პროდუქტი. ჩვენ დღეს ასე ვაკეთებთ. ძალიან ხშირად ტენდერს ვატარებთ გზაზე, ვაკეთებ გზას და იმ გზას მე უბრუნდებით 3-4 წლის შემდეგ ისევ. დაწყებული წინამთავრობიდან ამ მთავრობაში ძალიან ხშირად მოისმენთ რეპორტებს. დააუზოგეთ 20 მილიონი, დააუზოგეთ 25 მილიონი. მე კითხავსო, რამდენი ხნის განმავლობაში? ანუ ეს არის მოკლევადიან პერიოდზე გათვლილი. საერთოდ თუ არ დავხარჯავთ ბიუჯეტს, უფრო ბევრი უფრო მეტი დაიხარჯოთ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ყველანი ბედნიერები. დიახ, ზუსტად ესე არის, თუ საერთოდ არ დავხარჯავთ არაფერს, ვიქნებით და შეიძლება სხვა რამეში გამოიყენოთ და არ გვექნება. ანა, თქვენთან გათმო, ხომ არ მოვიდა დრო, რომ სახელმწიფომ რაღაცა ეს სისტემური ცვლილებები შეიტანოს სახელმწიფო ტენდერებში? იგივე ფასზე არ იყოს აქცენტირება, რაზეც ხშირად არის საუბარი, რომ რეალურად არასწორია ასე შეფასება სახელმწიფო შესყიდვის, იმიტომ რომ მთლიანობაში პირიქით შეიძლება კი არ უზოგავთ, უფრო მეც ხარჯავთ. ძალიან ბევრი წვლილი თუ რადიკალური ნაბიჯი უნდა გადაიდგას. ნებისმიერი ბიზნესის мотиваცია ტენდერში მონაწილეობის არის თანხის მიღება და რეალურად ხო, მოგების მიღება, თუმცა мотиваცია ხარისხზე ჩვენ კომპანიებსაც უნდა გაუჩინოთ. мотиваცია ხარისხზე არ იარსებებს მანამ, სანამ იგივე თუნდაც რეაბილიტაციების და მოვლა შენახვის დროს ყოველი 4-6 ოფსებაში ცალკე გადაუხდით კომპანიას თანხას. мотиваცია იარსებებს მაშინ, როდესაც ეს კომპანია იქნება პასუხისგებელი იმაზე, რომ 4 არ გაჩდეს და თუ გაჩდა, მისი ჯიბიდან მოხდება ამის დაფარვა თავისივე ფულით. ანა, შემოვა ამ შემთხვევაში мотиваციის თეორია ეკონომიკაში, რომელიც ჩვენთან არ მუშაობს ჯერჯერობით საერთოდ. ხო, მესმის. ჩვენ დავანგრიეთ საბჭოთა კავშირი, მაგრამ საბჭოთა ადამიანს ვერაფერ ვერ უქენით. 40 წელი შეჭდება ბატონ პაატა. ვერ დავიჯერებ, ვერ დავიჯერებ. თქო რა ამბობთ, იტალიელი და ფრანგი ელჩი თუ ავსტრიის ელჩი? არცერთი სერიოზული კომპანია არ იღებს მონაწილეობას საქართველოს ტერიტორიაზე. რატომ? რატომ? აბა დაგეკითხებით. მარტივი პასუხია. სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ. ხო და ხო, იმიტომ რომ ფაზზეა დამოკიდებული. მინდა ბატონ პატრი, თქვენთან გადმოვიდე, რადგანაც გაქვთ ძალიან დიდი გამოცდილება ამ ტენდერებში, ჩართული ხართ ამ პროცესებში, კვირაში სამჯერ თურმე დავების საბჭოზე და განხილვებში ხართ. მე ვისურვებდი, რა თქმა უნდა, ჩემს მეგობრებთან ერთად კარგი აღსაუბარი, მაგრამ სახელმწიფო წარმომადგენელი იყოს აქ, გაცილებით უკეთეს იქნება და დარწმუნებული ვარ, ამ სიუჟეტის შემდეგ ალბათ თავად ეცდებიან, რომ რაიმე ფორმით არა ოპონირება, არამედ ამ საკითხებზე ისაუბრონ, იმიტომ რომ არ შეიძლება ასეთი ტიპის, ეს არის შავი სიის პრობლემა.
რომლის მიმართაც 2012 წელს გამოიჩინა ლოიალობა სახელმწიფომ ნამდვილად მახსოვს, იმიტომ რომ თუკი კომპანიას ამა თუ ინფორმით ეკუთვნოდა მხოლოდ გაფრთხილებულთა სიაში უშვებდნენ, ახლა ცალსახად ჩაფ სიაში მიექანებიან კომპანიები, სადაც აქვე გეტყვით რომ კომპანიები მაინც ახერხებენ გამოსავალს ამხანაგობის ფორმით, გამოცდილების გაზიარებით, სხვადასხვა კომპანიების შექმნით მონაწილეობას და გახდა კვლავ ფიქცია. ეს არის დემპინგი, რომელიც ყველას უნდა აწუხებდეს საკანონმდებლო დონეზე, შემსყიდველს, მიმწოდებელს, სახელმწიფოს, იმიტომ რომ ვიცით კომპანიები ზოგი ისეთად უძლური ხდება გარკვეული ტენდერების შემდეგ, რომ ოღონდ ახალი ფინანსები მოიზიდონ და 20%-ით, 40%-ით, მე გეტყვით დაახლოებით აი განსაკუთრებით აუდიტორულ საქმიანობაზე შეიმჩნევა 60-70%-ით მცირდება ფასი, იმიტომ რომ კითხვა ისმის ან ფასია იმ თავითვე არასწორად დადებული და მაშინ ძალიან ცუდად ქონია საქმე, ან გვაქვს საქმე იმასთან, რომ ოღონდ ეს ტენდერი მივიღო, ოღონდ ეს გარკვეული პირამიდა კლასიკური გაგებით ააწყონ, გადაირჩინონ თავი და ყველაფრისთვის მზად არიან. ინიციატივა არის დასჯადი. ნებისმიერი ჩინოვნიკისთვის, ესე ვთქვათ, ახალი დათქმების, კარგი დათქმების, ესე ვთქვათ, შემოტანა თამაშის წესებით არის დასჯადი, იმიტომ რომ მაშინვე ჩდება კითხვა რატო. კომარალის აკერძო ინტერესი და ასე შემდეგ და არიან საკუთარი ჩრდილის ქვეშ. დღეს ჩვენ ვართ 64-ში სხვა პოსტსაბჭოთა ქვეყნებთან შედარებით. მაგრამ ეს პროცესია. ვიცით, რა მინდა რომ ერთ კაფეოდ გაუსვა ხასი. რამე განსხვავებულს თუ ვამბობთ, ეს არ ნიშნავს რომ ნაციონალი ხარ. ისე განსხვავებულს რომ ნიშნავს ესეც დამოკიდებული. რა თქმა უნდა, როგორც კი რამე განსხვავებულს ამბობ, არაჩვენიანი ხარ. ეს თავიდან მოდის, მე თქვი კიდევაც. ვინც არ არის ჩვენთან ერთად, ის ჩვენ წინააღმდეგია.